გულიკო, ვიცით რომ ახალგაზრდობიდან კონკრეტულად რა საკიდან დაიწყეს სიმღერა? ჩემი ოჯახი მომღერალი ოჯახი იყო და მე კონკრეტულად დავიწყე მე-5 კლასიდან სიმღერა. მანამდე ვიცოდი ხოლმე გუნდებაში მღეროდი, ვიცოდი სიმღერა, მაგრამ ხმამაღლა ჩემი ოჯახის თანდაყრებით სიმღერისა მსვლელოდა რომ მემღერა. ერთხელაც იქნებოდა ჩვენი ოჯახის წევრები წავიდნენ სამუშაოდ, როცა ან ყანაში წავიდოდნენ, ან სიმინდის თოხმაში ამის და დამჩა დრო და ვთქვი, რომ ეხლა კი უნდა ჩამოიღო მეთქი ჩანგური და დამუკრა. ავიღე ჩანგური, ხო, ავიღე ჩანგური და ეხლა ვცდი როგორ დავიჭერ. დავიჭერე ჩანგური, ჩამოვყარი, გამოვიდა სიმღერა. ხო, ერთ დღეს, ან მეორე დღეს, მესამე დღეს ესე ჩუმად, როცა ჩემი ოჯახის წევრები არ იქნებოდნენ, მაშინ ვაკეთებდი ამას. და როდის გაბედეთ აი? მერე გავბედე მერვე კლასიდან უკვე რომ მამა ჩემისა და ჩვენ ოჯახის წევრებიც რო სახლში იყვნენ, უკვე თამამად მერვე კლასიდან დავიწყე ჩანგურის დაკვრა. გამოიწონათ მაშინ? ახლა მოეწონათ, რა თქმა უნდა, არ გამოთქვეს რა ვიცი ახლა არაფერი რომ როგორ იქნებოდა და ჩემი ოჯახი რო დაჯდებოდა სამ სიმღერისთვისა, ან პურმარილი იყო რაღაცა სვამდნენ, მაშინ მე სიმღერა უნდა დაეყოლებინა და ყველაფერს ვსწავლობდი. უფრო ჩვენი ოჯახი მღეროდა ქართულ ხალხურ სიმღერებს. და რომელი სიმღერები იყო? რომელი სიმღერები შემიძლია აღვნიშნო, ხალხური სიმღერა ჩაუხდეთ და ჩაუხდეთ ბარათაშვილსაც, აიყვანეს თამარ ქალი, გაფრინდი შავ მერცხალო, მამა ჩემი კიდე განსაკუთრებით კარგ ამღეროდა ზამთარი თოვლსა დააზრობს და ესეთი სიმღერა იყო. გუშინ შვიდნი გურჯანელნი, კიდე კონშმა თქვა მეც რა მხილი ვარ. ნუ და ასე შემდეგ. და იქნებ რამე შეგვიცნოს ეხლა თქვენ შემოქმედებიდან. ხო, მოიცა მე ეს არა მერე თუ ღებულობდი მონაწილეობას ეს არ გინდოდა, აღარ გინდა. ნუ ახლა შემიძლია რამდენიმე ბევრი ვიცი, მაგრამ შემიძლია შევასრულო. ერთ-ერთი შეგვიძლია. ერთ-ერთი სიმღერა. საქართველოს დედამიწის ფავილენარია. სილამაზის ზღაპრად ნატურის თვალია. სინარნარი პირიმისა პირიმთვარისა საბაგადროსამ კავშირს მოსწონისა. სინარნარი პირიმზის და პირიმთვარისა სილამაზის ზღაპრად ნატურის თვალისა. საქართველო არწილების დედამშობელი, უშფნობელი სიყვარულის წარმოსობელი. საქართველო რუსთაველის ტბილი მშობელი, ერეკლეს და სარაჯის წარმოსობელი. ჩემში შეგვიძლია ხაიონი, მაგრამ მონად ვერ აქციეს კავკასიონი. პერსუნელზე ერთიად საფრანგეთს მგებოდა, გულს უკვლავდნენ გმირი მანგარაგდებოდა. არ მოკვდა ცოცხალი უფრო შენდება, ცოცხალი არასოდეს არ გამერდება. საქართველო გულში ვარ გადამყვანებია, მაზერე და ციტში სამყაროებია. საქართველო გულში ვარ გადამყვანებია, მაზერე და ციტში გადამყვანებია. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენთან არა მარტო ასაკიანი ხალხი მღერის ხალხურ სიმღერებს, არამედ ახალგაზრდა თაობაც. ერთ-ერთ სიმღერას შეგვისრულებს სოფიკო ფშეშინი. Thank you. Thank you.